რეაქტიული ბევრი მნიშვნელოვანი ქალი რომელმაც შეცვალა ჩვენი ცხოვრება რომელმაც ღება ზაირა არსენიშვილისათვის მიმართეთ თავატმა ფიქრიან დაგვაყალიანა და ძალიან დაგვახმარა ამ ინფორმაციების მოძიებაში ნახება ქალაქ თელავის ნომერ 1 საჯარო სკოლაში არის ამ ეტაპზე შევარჩიეთ ეს ორი ქალბატონი, ერთი გახლავთ ზაირა არსენიშვილი, რომლის შესახებაც ისაუბრა მისი ოჯახის წევრმა და პრაქტიკულად მოგვარემ სოფიო არსენიშვილმა და მეორე ქალი, რომელიც ასევე ვფიქრობდით ძალიან მნიშვნელოვანი იყო ბევრი კუთხით, ეს გახლავთ ქეთევანიაშვილი, რომელიც პრინციპში შემოგთავაზა კახეთის ხმის რედაქტორმა მაია მამულაშვილმა და დღეს წარდგენა გააკეთა მათივე მისმა კოლეგამ ნატალია ცისკარაშვილმა. და ძალიან საინტერესო იყო ეს წარდგენა, რადგან მათ უკვე სიუჟეტიც ჰქონდათ მომზადებული. გააშუქეს ეს საკითხი, მასთან დაკავშირებული ყველა შეკითხვის ირგვლივ და შეკითხვის პასუხები გაეცა, რაც მთავარია, რადგან შეხვედრაში მონაწილეობდნენ როგორც მუზეუმის წარმომადგენლები, ასევე თვითმმართველობის წარმომადგენლები, მათ შორის კულტურის სამსახურის ხელმძღვანელი ქალბატონი ფიქრია ყუშიტაშვილი. და საინტერესო იყო იმ მხრივაც, გარდა იმისა, რომ ეს ქალის სახელი გავაცანით იმ ადამიანს, რომელმაც შეიძლება უბრალოდ არ იციან, კახეთის ხმასთან ერთად ჩვენი ორგანიზაციის ინიციატივით მოვამზადეთ სიუჟეტი ამ ორ ქალზე. ვამბობ ისევ არსენიშვილი ზაირა, რომელზეც სოფიო ისაუბრებს და ქეთევანიაშვილი, რომელზეც მაია მამულაშვილი ისაუბრებს და ეს ფილმი არის ჩაწერილი ყველა ქალაქში, რომელშიც დემოკრატიული ჩართულობის ცენტრები არიან წარმოდგენილი. ანუ მოხდება გაშუქება ყველა იმ ქალისა, რომელიც მნიშვნელოვანი იყო, რომლის ცხოვრებაც ამ რეგიონებისთვის. აქვე მნიშვნელოვანია თვითონ ის მოსაუბრე ქალებიც, რადგან ეს შევარჩიეთ როგორც ადგილობრივი თემისთვის, ადგილობრივი საზოგადოებისთვის ცნობილი მნიშვნელოვანი ადამიანები, რომლებიც რაღაცას მნიშვნელოვანს აკეთებდნენ და რა მნიშვნელობა ჰქონდა ასევე მათი პიროვნული და პროფესიული ზრდისთვის და ჩამოყალიბებისთვის აი ამ ხსენებული ქალების ცხოვრებას, მათ მიერ განვლილ გზას, რა როლი ითამაშეს მათ ამ ქალების ცხოვრებაში. რაზე ვისაუბრეთ ქალბატონ ქეთევანიაშვილის ღვაწლზე. ეს გახლავთ გასვენის საუკუნის ქალბატონი, რომელმაც თელავს აჩუქა 200 ფერწერული ტილო. მან მნიშვნელოვანი ნიმუშები შეაგროვა ქალაქისათვის, ის ემსახურებოდა სილამაზეს. იყო ეს ქალბატონი კოსმეტოლოგი, რომელიც შეიძლება თამამოთქვათ, რომ პირველი კოსმეტოლოგი იყო თელავში, რომელიც ქალბატონებს ალამაზებდა. ქეთევანიაშვილის სახელობის გალერეა, როგორც ვიცით, მდებარეობს თელავში, რომელიც ამჟამად არის დანგრეული. ახლა მიმდინარეობს მისი რეაბილიტაციის სამუშაოები და როგორც ჩვენ გვითხრეს, იგი დასრულდება უკვე შემოდგომისთვის და აღდგება მისი სამხატვრო გალერეა, სადაც დაცული იქნება ეს 200 ექსპონატი, რომელიც ამჟამად განთავსებული არის ქალაქ თელავის ნომერ 1 საჯარო სკოლაში და სამწუხაროდ არის დალუქული და ხელმიუწვდომელი როგორც ტურისტებისთვის, ასე ჟურნალისტებისთვის. მათ შექმნეს საკუთარი ისტორია, მათ შექმნეს საკუთარი სამყარო, მათ ისეთი ლამაზი სამყარო შექმნეს, რომ ნახველისათვის არის მთელი ეპოქის წაკითხვა, მთელი ისტორიის გადაფურცვა და ეს ყველა თელაველისათვის არის ძალიან მნიშვნელოვანი, საკრალური, რომელსაც ალბათ გეკრძალება, რომ ხელითაც შეეხო და სულის საზრდოა, რომლითაც ალბათ ყველა თელაველი წლების განმავლობაში ალბათ გამოუკვებავს მათი ცხოვრება, მათი მოღვაწეობა, მათი მხატვრული სიტყვა, მათი შემოქმედება და მათი ღვაწლი. თუ რა დიდი ჯილდოა, როდესაც ქალაქს ყავს ასეთი ორი დიდი ქალბატონი. ეს არის უნიშნელოვანესი შეხვედრა იმ თვალსაზრისით, რომ ამ ადამიანების ცნობადობა აუცილებლად უნდა ამაღლდეს, განსაკუთრებით თელაველების მომავალი ახალგაზრდა თაობაში. ჩვენ მეტნაკლებად ვიცნობდით ამ ადამიანებს, განსაკუთრებით ზაირა არსენიშვილზე მაქვს საუბარი, იმიტომ რომ სულ ახლახანს გარდაიცვალა, არ არის დიდი ხანი და თვლი, რომ აუცილებელია ამ ადამიანებს თელავის მომავალი თაობაც იცნობდეს. არა მარტო ამ ადამიანებს, ქალბატონ ზაირასაც, ქალბატონ ქეთევანიაშვილსაც და კიდევ სხვა უამრავ თელაველს, ვინც თელავის ისტორიაში წარუშლელი კვალი დატოვა.